რამდენი ზებუნებრივი ნიჭი მაქვს? 4. რატომ არ საუბრობ ამ ყველაფერზე? იმიტომ რომ ამის დრო არ მოსულა. ვიღაცები საუბრობენ იმაზე, რომ თუ კი ადამიანი იტყვის, რომ ზებუნებრივი ნიჭი აქვს, ის აუცილებლად გიჟია. რატომ არის გიჟი? თქვენ არ გწამთ უფლის. ადამიანს რომ სიმღერა შეუძლია, ეგ ნიჭია თუ ადამიანს რომ ხატვა შეუძლია, ნიჭია თუ ადამიანს რომ ლექსების დაწერა შეუძლია, ეგ ნიჭია თუ თვითონ გამოიმუშავა. ადამიანს რომ ბიოდენები აქვს, ეგ ნიჭია თუ თვითონ გამოიმუშავა. ადამიანს რომ მომავლის ხილვის ნიჭი აქვს, ეს თვითონ გამოიმუშავა? ხო, უაზრობა გამოდის. ანუ წიგნები იკითხა, ბევრი იკითხა და მესამე თვალი გაეხსნა და მომავალს ხედავს. ქრისტიანმა მართლმადიდებელმა ადამიანმა ეს არ უნდა ისაუბრო. რატო არ უნდა ისაუბრო? იმ მარტივი მიზეზის და გამო, რომ ბევრი ხილული სასწაული გვინახავს. ადამიანები მიდიან ეკლესიაში, კონკრეტულ სიწმინდეს ემთხვევიან და ამა თუ იმ ავადმყოფობისგან იკურნებიან. თუ არ გჯერა ამის, საჯაროა ყველაფერი, ვიდეოები არსებობს. მხოლოდ კეთილისგან არ მოდის ესა თუ ის ნიჭი. ბოროტიც აკეზებს ადამიანს და ნახევარ სიმართლეს აწვდის მომავალზე თუ ადამიანზე. ამ ყველაფრის ამოცნობა ძალიან მარტივია. თუ ადამიანი ხილვებში ვერ ხედავს ღმერთს, ანგელოზებს, წმინდანებს, მაშინ მისი ნიჭი არ მოდის ღმერთისგან, არამედ ეს ყველაფერი მოდის ბოროტისგან და ეს ადამიანი არის ხიბლში. მე ნებისმიერ ადამიანზე შემიძლია გავარკვიო წარმომავლობა, ფსიქოლოგია, ნიჭი, ჯანმრთელობის პრობლემები და ასე შემდეგ, მხოლოდ ერთი შეხედვით. ერთხელ შევხედავ და ვიცი, როგორი ადამიანია. სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი ქორწინდება ერთ კონკრეტულ გენეტიკურ კოდზე, რომელიც ნაწილობრივ არის ნეფილიმური და რომელსაც აქვს მიდრეკილება ცხოველური ინსტინქტების მიმართ. არსებობს გენეტიკური კოდები, რომელსაც აქვს გარყვნილების მიმართ მიდრეკილება, მოდი ვაღიაროთ, რომელსაც აქვს ამპარტავნების მიმართ მიდრეკილება, რომელსაც აქვს ეგოიზმისკენ მიდრეკილება, არსებობს გენეტიკური კოდები, რომელსაც აქვს ღრმა ფსიქოლოგიური ტრამვებისკენ მიდრეკილება. ასეთი გენის მატარებელმა ადამიანმა შეიძლება თავს რამე დაუზიანოს. არ უნდა დავქორწინდეთ აი ამ კონკრეტულ გენებზე, თორემ შეიძლება ჩვენი შვილები აგვიმხედრდნენ, აუმხედრდნენ ქრისტეს. უარი თქვან სარწმუნოებაზე, უარი თქვან ჩვენზე, გადავიდნენ ათეიზმში. კი, ზოგიერთ გენეტიკურ კოდს აქვს მიდრეკილება ათეიზმისკენ, მაგრამ მიდრეკილება არის ერთი და ამ მიდრეკილების დაძლევა არის მეორე. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება კონდეს რაიმე ცოდვის მიმართ მიდრეკილება, მაგრამ ადამიანი უნდა ებრძოლოს ამ ყველაფერს. ქართველს აქვს სიამაყის ამპარტავნებისკენ მიდრეკილება, ქართველი ებრძვის ამ ცოდვას. რითი ებრძვის? ქრისტესთვის თავგანწირვით ებრძვის, მეგობრისთვის თავგანწირვით ებრძვის, სამშობლოსთვის თავგანწირვით ებრძვის ამ ყველაფერს. ქართველები ან არ ვხრით თავს და თავი გვაქვს მაღლა, ან ეკლესიაში ქრისტეს მიმართ ვხრით ხოლმე თავს. ეს არის ჩვენი ბუნება. სადაც არის სიმართლე და სიკეთე, იქ არის უფალი და სადაც არის უფალი, იქ არის გამარჯვება. უფალმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ უფალმა კეთილ გზაზე გატაროთ მუდამ.